Sarah, I'm sure you'll be smoking some of it all as kid. I will tell us when radio are they there, don't you? My dad cartooned all us. The Ethersia radio duetty Taco Melkishul Tanetada, Italian Sainteresso, Satelefono chart for America. Dan Dia Hesegi, Ukraine, Ulisabos of Voices, Gamer Jobuli, Alexander Zazarashuli, Romeritz, Americul, Nicheris, Pinalis, De Garta, Concursis, Parglepsim, Soplioshit, Snobil Vocalis, Pedagogs, Cheryl Porter Shechta, Mongrelis, Facebook, Square, Zagaf, Celebul, Informatis, Sabosho, Miss Gamer Jobuma, Tavis, Unique Alurimona, Semevit, Vocalis, Pedagogi, Atira, Megobreboda, Ahla, Trans Viber, Chartoshim, Source, Almogit Ginot, Oela Satisaporelli, Trenis, Sama, Obici, Zalia Nichieri, Musicosi, Mongrelli, Alexandre Zazarashvili, Da Asevem Soplioshi, Number One, Ho, I say it, Miss Albert Alexander Tamechmareva. Vocalist, pedagogi, Cheryl Porteri. Ahla, pirda pire tershivart, čo es tom reptan, moge salme vid. Moge salme vid, ismis, hoči je mihma. Ki, ismis. Hello! Vem rad studio, roz aki inglis uli, ar uci kargatru, verda vela pareke, vi magram rogurcu, koja auga nište, garda im se ro, čo eni Aleksandr Aris, uniči eres i musikos tamo mgrali, a seba tres, tarđim no basa, če i tau seb, čem skadat se maši. Aleksandr, bod nije salme. I'm going to go to the house. Okay, so she's saying thank you for joining her show today. That you're really busy and that you joined mm-hmm. the show, and she's really happy to have you. Mm-hmm. Thank you so much for having me. I'm so happy to be here. Ძალიან დიდი მადლობა. მოწევისთვის ძალიან ბედნიერი ვარ რომ თქვენს გადაცემაში ვარ. აჰა, მეც ასევე ძალიან მიხარია და მოდი ახლა ნიჭერზე ვისაუბროთ ალექსანდრე და შემდეგ ქაბატოსაც ვკითხოთ, ანუ თქვენი პარტნიორობა, ასე თქვენი ურთიერთობა, თანამშრომლობა როგორ დაიწყო, როგორ აღმოაჩინა ამ ქალბატონმა ალექსანდრე ზაზარაშვილი, როდის ნახა და დაიჭირა ის შენში ის ნიჭი, რამაც შეაყვარა შენი თავი და როგორც აღვლიშდა ახლა დავაანონსე კიდეც, რამაც ატირა შემდეგ ხოშეს ნამღერზე. Როგორ მოხდა ეს ყველაფერი? თუ გინაჯერ ვკითხოთ მას, რომ მოგვიყვეს ორიოდე სიტყვით თქვენი მეგობრობის, თანამშრომლობის დასაწყისი რომ გაიხსენოს და მოკლედ როდის აღმოაჩინა მან ალექსანდრე ზაზარაშვილი. Okay, so she's asking you how our friendship started and how it developed in the future, and she's also asking you to like think of this moment when you started crying, what did you feel and all that stuff. Oh, okay. Those are a lot of questions, but the first is I knew you before you wrote me. You wrote me about a year ago. And when you wrote me, I already knew you from your videos and I saw you and I was already your fan. And then you called me as your voice was changing because you were about to go through this audition. And as soon as you wrote me, I don't know what happened. I just immediately loved you. I was like, oh my God, I can't believe it's this kid. Okay, I'm gonna translate that. Cheryl's mute error, or this as a gidamet for guard that is as like Iron. I am cheered about the Italian Zilieri vocalist pedagogist Ahmare Bada. I would say Cheryl Yaris no Miro vocalist pedagogatari Arabuli. I'm with them contact the Cheryl's and Zalian Didihani, that's Miss Video Sukurabdihome, the Eharats Quashero Marisis from Sana Mute Erdi. Cheryl Yuka meets nom the Ukrainuli voice. I turn the game. Adre Mitranom, I say the half might is from Zalian. Cheryl Sahalgaza Mongrel, a bit of champs with the Sugzaunit Nehome. The Rodis at Tutari no Messi Garda Texas actually with Daragata Dahmare Bamchir de Bodamisi, Quarum, Ilda Piro Rodis as most munitions, Simhera Sodam, Fertudamahal Maso, a graver Italian shimmy quarter at Omgazo.
Aha, გასაგებია. ალექსანდრე, ეხლა მე მინდა ჯერ მოგილოცო ის რომ აღმოჩნდი ეგრევე ფინალში და საოცარი ბიჭი რომ ხარ, ისედაც ვიცოდით, იმიტომ რომ უამრავი ფესტივალის გამარჯვებული ხარ და მოდი აი მოგვიყევი, როგორ მოხდა ეს ყველაფერი, აი ეს ემოცია რომ გადმოგვცე, სანამ გამოაცხადებდნენ, მე აქვე იმ თემაზეც მინდა ვისაუბროთ, მე როგორც ვიცი, ერთ-ერთი ჟიურის წევრმა სხვა მუსიკალურ პროექტშიც მიგი პატიჟა ხომასია. მოდი აი მოგვიყევი ის ემოცია, როცა შენ უკვე ფინალში გაიგე რომ ხარ, რა სიმღერა შესრულდა და შემდეგ უკვე იმ სხვა კონკურსზე, სადაც ალექსანდრე ზაზარაშვილი მიიღებს მონაწილეობას. და კიდევ ერთხელ გიოცავ, ძალიან მიხარია, მართლა ძალიან მიხარია. შენ იცი რომ მე რაღაცა გზა და გზა ყოველთვის გულშემატკივრობდი და მოკლედ კარგი ბიჭი ხარ, მაგარი ბიჭი ხარ შენ. გაიხარე, მე ძალიან ძალიან მიყვარხარ და არ შემიძლია ის ფაქტი აღნიშნო, რომ საერთოდ მე კონექტიკუტის ნიჭიაში მოვხვდი შეროლის დამსახურებით. შეროლი იყო ჩამოსული ნიუ-იორკში გადაცემის გასაკეთებლად, სადაც მიმიწვია და ამ არხის კრეატიული დირექტორი ვინც იყო, ის არის პროდიუსერი ამ კონკურსის და აქედან მიმიწვიეს უკვე ნიჭიაში. და აი რაც შეეხება იმ ემოციებს, როდესაც გადავედი პირდაპირ ფინალში ჟიურის ოქროს ღილაკით, არ ვიცი მართლა, ჯერ კიდე გამოდიოდი იმ ემოციებიდან, რომ სიმღერა დავამთავრე და ხელა ემოციები იყო, ჯერ კიდე მაგ ემოციებში ვიყავი და პირველი წინადადება რაც იყო ჟიურის წევრი, ამას დაემატა ის, რომ პირველი წინადადება რაც იყო ჟიურისგან, ის იყო, რომ პირდაპირ გადავდიოდი ფინალში და ოქროს ღილაკი მივიღე და მართლა რა ვიცი, აი ეს ყველაფერი ემოციები რომ დაემატა, მართლა რამის გავიცი და ეს კამპანიც ძის დაეცა სცენაზე სიხარულისგან ძალიან გაუხარდა და აუ, ესეთი ემოციები მოგვიყვება. ალექსანდრე, რა სიმღერა შესრულდა და ერთობლივად შეარჩია ჩვენ და შერონმა ეს სიმღერა? ესე იგი, მე და შერონმა შევარჩიეთ ეს სიმღერას, ჰქვია Lonely Noah Cyrus-ის და სხვათა შორის მაგ სიმღერაზე გამოდის ზუსტად ჩემი და შერონის შემდეგი ვიდეო YouTube-ზე. არო, შერონის YouTube არხზე აიწურთება პროცესი. ანუ YouTube-ზე აიტვირთება, ჩვენ საუბრობდით, რომ ძალიან მილიონობით გამომწერი ყავს ამ ადამიანს და ანუ ეს ყველაფერი აიტვირთება. როდისთვის იგეგმება, რომ ჩვენ საქართველოში თვალყური ვადევნოთ? Okay, we have to ask that about Cheryl. When are we going to publish the second song with Noah Cyrus, Lonely? So it'll probably be for the beginning of the new year. So it'll be at the beginning of the new year because it's such a beautiful video and I want to start off the new year with a video with you. Okay, ასე იგი შეროლი ამბობს რომ ახალი წელს დასაწყისში მინდა რომ ეს მეორე ვიდეო ავტვირთოთო, რომ ახალი წელი მინდა რომ ასე გავხსნათ. ალექსანდრე, კიდე ვიცი რა მაინტერესებს რომ ვკითხოთ, აი საქართველოსზე რამდენად სმენია ამ ადამიანს? ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ხო, როცა რაღაცა ვერ ხვდებიან უცბად და იგივე შენგან გამომდინარე, იქიდან გამომდინარე რომ შენში ესეთი ნიჭერება დაინახა და შენს გვერდით არის, გეგმავს თუ არა სამომავლოდ თუნდაც ჩვენთან ერთად რომ საქართველოს ესტუმროს? Okay, she's asking you how much do you know about Georgia and how and if you like it and if our relationship helped you to like learn about Georgia. Oh my god, yes, absolutely. I knew the country Georgia, but I didn't know a lot about Georgia until I met you. So, you introduced me to the culture, you've introduced me to the food, to the people, to the language, to some of the history, and it's such a beautiful culture, such a beautiful, wonderful culture, and I want to go there with you. I want to see your country. I want to like see around, go see the history, the architecture. All of the food, eat all like a thousand khachapuris and like go crazy in Georgia. Okay, can you tell us which Georgian words do you know? Because I know you know a lot. Yes, and yeah, I want to make that turkey that you showed me with that cream sauce. That oh, right, yeah. Okay, ესე იგი, საქართველოს შესახებ ვიცოდი რომ არსებობდა, მაგრამ რაც შენ გაგიცანი, უფრო მეტად შემასწავლე ამის ისტორია, კულტურა, თვითონ ელნაცო და საჭმელები მოსწონს ძალიან ქართული. ხაჭაპური აღნიშნა კიდეც. ხაჭაპური. ხაჭაპურზე აღნიშნა კიდეც თქო. მე ვართ ერთმანეთს რაღაცაში. ასევე თქვა, ესე იგი, ინდაურის საცივზე, ესე იგი გამომიგზავნა ფოტო და აი ეს უნდა გამიკეთო ქართული საცივი აუცილებლად და ესე იგი საცივს ელოდება. ხო და ალექსანდრე, ჩამოდით.
და იმას ამბობს რომ მეორე ვიდეოში ქართულად დილაპარაკებს. აბა თუ შეუძლია რო თხოვო რო თქვას უთხარი რომ ჩვენი ტალღა ეხა სადაც არის ჩართვა ხო არის ჭეშმარიტად ქართული ტალღა ყველაზე რეიტინგული ტალღა საქართველოში. ბოდიში ძანის ბოდიში ხმა არის მოდა და თუ შეგიძლია ეს იგი უთხარი რომ ეს არის არ დაიდარდა ყველაზე ჭეშმარიტად ქართული ტალღა და ყველაზე რეიტინგული ტალღა და თუ შეუძლია რომ თქვას არ დაიდარდო. აი მხოლოდ ეს. აა ოკეი. So the radio we are now is called Ardaidardo, and this this radio has like the highest ratings in Georgia, and it's the most cultural radio. So she's asking me to say Ardaidardo in Georgian. Repeat it to me. Ardaidardo is an R. Ardaidardo. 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 Okay, wait a minute. Ar- I'm gonna write it down. Dai just said what? Ardaidardo. Ardaidardo. Yes. Bravo. Ardaidardo. Thank you. მადლობა. ალექსანდრე, ეხლა ვისაუბროთ ჩვენ ხვალინდელ ფინალზე. გვითხარი ეხლა რომელ საათზეა? მე მგონი თქვენი დროით რა საათზეა, ხო? თუ როგორ ხდება ეს ყველაფერი ხვალინდელ დღეზე და არ გამოგვჩვენ სისტემაც, აი ჩვენ აღვნიშნეთ, რომ ჟიურის წევრმა სხვა პროექტში მიიგი პატიჟა და მე მინდა თავად გვითხრა ამ ყველაფერზე. ესე იგი, ხვალე იქნება ფინალი ამერიკის დროით დაიწყება 7:30-დან 10:30-მდე გაგრძელდება საღამე. სამწუხაროდ საქართველოს დროით ეს იწყება 4:25-დან თავდება 7:30-ზე. ამიტომ მეგობრებო, ჩვენ შევქმენით, რადგან მხოლოდ ამ როდესაც დაიწყება კონკურსი, მხოლოდ კონკურსის დაწყებიდან 5 წუთით ადრე და 5 წუთის შემდეგ შეგიძლიათ მისცენ ხმა. ამიტომ ახლა რა ხდება? ჩვენ შევქმენით ვებსაიტი alexandre.sazarashvili.art, სადაც შევლენ და შეუძლიათ რომ დარეგისტრირდნენ, ჩაწერონ საკუთარი იმეილი და როდესაც უკვე ხმის მიცემა იქნება შესაძლებელი, ყველას მიუვარ იმეილზე ინსტრუქცია. თუ რომელსაც მიყვებიან, ყველანაირი ნაბიჯი არის დაწერილი, რომ აი გაადვილებული იყოს ხალხისთვის, რომ მისცენ ხმა, უნდა გადმოიწერონ სპეციალური აპი და იქიდან არის ხმის მიცემა და ესე იგი, რა ვიცი რა, თუ ვინც გაიღუძებს 7 საათზე, შეამოწმონ ყველამ თავისი იმეილი. მეგობრებო, ვიაქტიუროთ, ხვალ არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე. ყველაზე ადრე. და მე დარწმუნებული ვარ, გამოაცხადებენ ალექსანდრე ზაზარაშვილი. ბრავო. ძალიან უყვარხარ, როგორც ვატყობ შერილს და ძალიან მიხარია კიდევ ერთხელ აი ვერ მალავ, მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან მიხარია შენი წარმატება ალექსანდრე. და ახლა რაც შეეხება სამომავლო გეგმებს და იმ პროექტს, სადაც მიგი პატიჟა ჟიურის წევრმა, რომელზეც ჩვენ სატელევიზიო ჩართვაში ისაუბრე და ექსკლუზივი სახით, მე უბრალოდ დღეს იმიტომ დავგეგმე ჩვენი შეხვედრა, რომ ხვალ არის ფინალი, ყველაზე მნიშვნელოვანი დღე ნიჭიერისთვის და ჩვენი ნიჭიერი ბიჭისთვის ალექსანდრე ზაზარაშვილისთვის და ჩვენ ფინალზე კიდევ ერთხელ შევახსენებთ სანამ დაგემშვიდობებით და მოდი კიდევ სამომავლო გეგმებსაც გითხარი. ესე იგი, ის ამბავი, რასაც თქვენ საუბრობთ, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი რაღაც მოხდა. ესე იგი, როდესაც გავედი ჟიურის პირველ ტურში, ერთ-ერთი ჟიურის წევრი აღმოჩნდა American Idol-ის პროდიუსერი. და ესე იგი, უკვე აღარ მუშაობს სამწუხაროდ მაგ პროექტში, მაგრამ გაუგზავნა თავის მეგობარს ჩემი ვიდეო, რომელიც არის პროდიუსერი ამ პროექტის და ძალიან მოეწონა ერთი სიტყვით ჩემი შესრულება ნიჭიაში, გამომართა ჩემი კონტაქტები და დღეს-დღეზე ველოდებით ოფიციალურ მიწევას ამ პროექტში. Bravo, bravo. ყოჩაღი, უნიჭერესი ადამიანი და თან მithumetes მსგავსი ადამიანი რომ გვერდში გიდგას ქალბატონი შერილი, მადლობა მას აი ესეთ საინტერესო ჩართვისთვის და ქალბატონმაც რომ მოუწოდეს ანუ საქართველოს და ყველას ვინც ახლა გვიყურებს ის რომ ხვალ შეზგვერდით იყვნენ, იქნებ სთხოვა მას გადათარგმნო. Translate please. ბოდიში რამითხარი? ხო, კი ბატონო, შეზგულ შემატკივრებს ხვალინდელ დღესთან დაკავშირებით და ორი ოდეს სიტყვით რომ გითხრას, აი როგორ ხედავს თქვენ სამომავლო თანამშრომლობას, გარდა იმისა რომ ძალიან უყვარხარ და შენი მეგობარია.
Okay, so the first question is, how do you see our future together? And the other one is, she's asking you to tell Georgian people to vote for me for tomorrow's finale of Connecticut's Got Talent. Absolutely. Well, I hope our future, I want to be with you and to continue our friendship. I mean, it's not just about working with you, but just being your friend, because I love you so much, Alexander. You know too. That. And but I want you to know that I'm always here for you. If you ever need me, I'm here for you. And I believe in you and I support you in everything that you do as an artist and as a person. And I know that you're here in the States, you know, and your mom's not here. And sometimes, you know, just like the song says, lonely. And I want you to know that I'm always here for you. And I'm that person that's going to be here for you. And so with that said, as your friend and your vocal coach and your American mama, American Dada crowd. That tomorrow is the finals for Connecticut's Got Talent, and you have to vote for Alexander Zazarashvili because he is going to be amazing. So we are most definitely for Team Alexander. Everybody, Georgia, please vote for my baby. He is amazing, and thank you all so much. Საუცარი ქალბატონი, მე მგონი საქართველოსში ცნობადმა სახეებმა ალბათ მის უშუალობას უნდა მიბაძონ, როგორი უშუალო ქალბატონიც არის, საუბრისას, მანერებისას და ურთიერთობისას. რომ ახლოს ვარ ხოლმე საერთოდ მოვიწყდება რადონის ადამიანთანთან. ახლოს იმდენად აი ძალიან ჩვეულებრივი და თავმდაბალი არის. ეხა გადავთარგმნი რაც თქვა ერთ სიტყვაში. Ну, ამერიკელი დედიკორო გყავს, მან უკვე გავიგეთ, ეგ მივხვდი, კი. მე როგორც შენი, ესე იგი, მომავალს ხედავო, რომ ძალიან მინდაო, რომ მთელი ჩემი ცხოვრება გავაგრძელო შენთან ერთად. მეგობრობა და არამხოლოდ თანამშრომლობა, არამედ მეგობრობა, იმიტომ რომ ძალიან მიყვარხარო და მოუწოდა ქართულ ხალხს, რომ დამიწირონ ხარი ხვალე კონექტიკუტის ნიჭიერის ფინალში გასამარჯვებლად. ესე იგი, ხვალ ამერიკის დროით 8 ნახევარზე იწყება ფინალი. ჩვენი დროით ღამის 5 ნახევარზე, ხო? ხო, მასია. და კიდევ ერთხელ შევახსენოთ, როგორი სახით ხდება ხმის მიცემა, ალექსანდრე, კიდევ ერთხელ გავიმეოროთ. ესე იგი, ხმის მიცემა ხდება შემდეგი სახით. უნდა შევიდნენ ახლავე, უნდა შევიდნენ, ესე იგი, ჩემს ვებსაიტზე ალექსანდრე ზაზარაშვილი წერტილი art. Menu-ში არის ასეთი page-ი, ქვია sign up. როდესაც შევგადავენ ამ გვერდზე, ჩვეულებრივად შეიყვანენ საკუთარ email-ს, სადაც მოვად ინსტრუქცია 5 წუთით ადრე კონკურსის დაწყებამდე, თუ როგორ მომცენ ხმა. ამ ინსტრუქციაში იქნება ყველაფერი ნაწილ-ნაწილ ახსნილი და ამ ნაბიჯებს უნდა მიყვნენ, მაგრამ მეც გეტყვით მოკლედ, რომ ესეთი აპი არის, უნდა გადმოიწერონ, ქვია Vote Frenzy. იქ რო შევლენ, როდესაც უკვე იქნება 4:30 და 30 წუთი საქართველოში დილის გამთენიის, უკვე იქნება და შეიძლება 7:00 და 30 წუთამდე, 4:30 და 30 წუთიდან 7:00 და 30 წუთამდე. იქ როდესაც დარეგისტრირდებიან ამ აპში, შეუძლიათ მოძებნონ და წერენ CGT ფინალი. ანუ კონექტიკუტის ნიჭიერის ფინალი და იქ ამოაგდებს ამ ხმის მიცემას, სადაც ჩამოყვებიან და დააწყებიან ჩემს სახელს ალექსანდრე და ხმა იქნება მიცემული. და ხმა ეს ყველაფერი დაწვრილებით მოა email-ზე და email-ზე. უფრო გამარტივდება, კი ბატონო. ანუ ფინალისტის უკვე მზადვარ. სიმღერა ჩერჩეულია, ალექსანდრე. აი, ქალბატონმა და მე და შეროლი მუშაობთ სიმღერაზე. We're working on the song, on the new song for the finale. აჰა, ძალიან კარგი. მოკლედ მე მინდა გითხრა, რომ დღევანდელ ჩვენს ჩართვას დავასრულებ სიმღერით, ჩვენ არ ახარ მარტო. ჩვენ ძალიან გვიყვარ ხარ, ხო? აი ძალიან თემატურია ცირაბზიშვილის სიმღერით. სპეციალურად შევარჩიე, იმიტომ რომ ორი სიმღერაა ჩვენს მუსიკალურ ბაზაში, მედი მაქვს ბევრი ქართული სიმღერაც ჩაიწერება მას შემდეგ, რაც ამერიკას სრულად დაიპყრობ და ხვალ დარწმუნებული ვარ, ნიჭიერის გამარჯვებული ალექსანდრე ზაზარაშვილი იქნება. ასე რომ მინდა გითხრა, რომ შენ ნამდვილად არ ხარ მარტო, მე ძალიან მიყვარ ხარ და მარტო მე კი არა, სრულად საქართველოს და ვფიქრობ ძალიან ბევრი ადამიანი ხვალ გააქტიურდება და მიუხედავად იმისა, რომ ღამის 5-ის ნახევარზე არის საუბარი, ჩვენ შენს გვერდით ვართ. მადლობა ქალბატონ შერილ პორტერს, დიდი მადლობა, რომ დრო გამონახა. მართლაც მე როგორც ვიცი, მან საკმაოდ ისეთი ადრეა ახლა, ხო? ალექსანდრე. კი, 8 საათი არის მასთან, ჩემთან და.
ასე რომ მადლობა ვუთხრათ ახლა მოდი გადავთარგმნოთ. She's saying thank you for joining so early. We love you. Thank you so much. Დაიანა მადლობა მას და ალექსანდრე. არ დაიდარდო. მადლობა. Და ალექსანდრე მადლობა შენ. კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენო რომ არ ხარ მარტო მთელი საქართველოს შენს გვერდით არის და დიდი მადლობა ესეთი საინტერესო სატელეფონო ჩართვისთვის და დარწმუნებული ვარ ხვალინდელი ჩვენი გამარჯვებული იქნები შენ და მხოლოდ შენ. Very წარმატებები, დაგემშვიდობებით. დღევანდელი ჩვენი გადაცემაც დასასრულს მიუახლოვდა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და მოდით ალექსანდრე ზაზარაშვილის სიმღერა მოვისმინოთ ახლა, როგორც უკვე აღნიშნეთ, ცირაბზიშვილის სიმღერა შენ არახარ მარტო და მე დარწმუნებული ვარ ყველანი ერთად გავერთიანდებით ხვალინდელი დღისთვის და ერთად დაუჭერთ მხარს ყველაზე ნიჭიერ მუსიკოს მომღერალს ალექსანდრე ზაზარაშვილს. რათა ის გახდეს ხვალ ამერიკული ნიჭერის გამარჯვებული.